კომბაინების სიმცირის გამო დედოფლისწყაროში ქერის და ხორბლის მოსავალს ვერ იღებენ სოფელ ზემო ქედის მოსახლეობა ამბობს რომ 1200 კომლიან სოფელში მხოლოდ 3 ძველი რუსული წარმოების კომბაინია შემორჩენილი რომელიც ხშირად ფუჭდება. ადგილობრივების თქმით ისინი ახლადგახსნილ ფერმერთა ცენტრში არსებულ კომბაინებითაც ვერ სარგებლობენ რადგან მომსახურება საკმაოდ ძვირია. ფერმერთა მომსახურების ცენტრში მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს ხელმძღვანელობა ადგილზე არ დახვდა ოფისის. თანამშრომლებმა კი ჟურნალისტებს მექანიზაციის ტერიტორიაზე შესვლა და გადაღება აუკრძალეს. რატო ვერ ვიღებ და მოდიან და ვერ ავიღებ მე სამყარს ადი რაიონში გამაიწერე რაიონში რომ დავიღე გამოიწერე მე კომბაინი რა უნდა დავიდე ხეთი ქვეყანა და რა გავალო ბარემე ისე დარჩება კენდაგო რატო დავიდე ამ კაპიტალზე ტიპებს გავაკეთე და გამოიტან იქიდან კომბაინი და კილომეტრი ორი მანეთი რა დავფარო იმისი ჩამოყანა დავფარო თუ ნაკვეთი ავიღო იმისი და იმისი ღირებულება გადავიხადე ახლა კომბაინები და მოსავალი ვეღარ ვიღენ და რჩები თამდენა სოფელი და ოჯახში აი პენსიებზე ხა გავდივარ თიოლასა და მშიერი ხალხი დავრჩები თუ არ მოგხედა ბატონმა სააკაშვილმა